თქვენ უსმენთ სათემო რადიოს. ეს არის სივრცე, სადაც ვსაუბრობთ კულტურაზე, ხელოვნებაზე, სოციალურ და ჯანდაცვის გამოწვევებზე, ქალთა საკითხებზე, ეკონომიკასა და პოლიტიკაზე, ახალგაზრდულ ინიციატივებსა და სპორტზე. აქ ისმის დევნილთა ხმა და მათი ისტორიები. ჩვენ ვსჯელობთ თქვენს ყოველდღიურობაზე, გიზიარებთ სიახლეებსა და პრობლემებს, ვეძებთ გზებს უკეთესი მომავლისთვის. სათემო რადიო, ხმა, რომელიც თქვენ გეკუთვნით. მოგესალმებით ძვირფასო რადიომსმენელებო, ასევე ადამიანები, ვინც უკვე მერე გვიყურებს სოციალური ქსელის საშუალებით. დიახ, ეს არის ხონი სათემო რადიო, რომელიც ჩვენ უკვე კარგა ხანია ეთერში ვართ, სამი თვეა უკვე ჩვენი გადაცემები ისმის ჩვენს თემში და არა მარტო ჩვენს თემში და საკმაოდ პოპულარობით სარგებლობს უკვე ჩვენი გადაცემები. ბევრ გადაცემაზე ძალიან კარგი უკავშირი გვქონდა, რაც ძალიან მახარებს. აქვე უნდა ვთქვა, რომ ეს ჩვენი გადაცემების ციკლი დაფინანსებულია DVV International-ის მიერ, რომელიც გახლავთ ჩვენი პროექტის ხელმძღვანელი, დაფინანსებელი, რომელიც ძალიან ბევრ კარგ საქმეს აკეთებს, მათ შორის ხონის რაიონში, სადაც სათემო ცენტრში, დასრულთა განათლების ცენტრში უამრავი პროექტი, უამრავი პროგრამა და დღემდე მიმდინარეობს უამრავი პროფესიული საგნის დაფინანსება და მათ შორის ეს არის რადიო პროექტი, სადაც ხონში მცხოვრებ ადამიანებს, ხონთან დაკავშირებულ ადამიანებს ვაცნობთ ჩვენ ერთმანეთს. მე მინდა სიამოვნებით წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემების ციკლი უკვე იწყებს პედაგოგების წარდგენას. ჩვენ გვქონდა კულტურის მუშაკები წინა თვეში, ასევე ისმოდა დევნილთა ხმები ამ რადიოში და ეს გაგრძელდება, იმიტომ რომ ჩვენ თემში განსაკუთრებული ადგილი უჭირავს აფხაზეთიდან დევნილებს, თვითონ აქ სადაც ჩვენი განათლების დასრულთა ცენტრი არსებობს. დავიწყეთ ისეთი პედაგოგით, რომელიც მასწავლებლის ჯილდოზეა წარდგენილი. 27 ოქტომბერს გავიგებთ ვინ არის გამარჯვებული, მაგრამ უკვე წარდგენა ძალიან დიდი პატივია დამეთანხმება მოწვეული სტუმარის და მე მას სიამოვნებით წარგიდგენთ. ეს გახლავთ ქალბატონი ია მზე ფანცულაია, რომელიც არის გალაქტიონ ტაბიძის სახელობის ივან დიდის საჯარო სკოლის ბუნების მეტყველების პედაგოგი, წამყვანი მასწავლებელია, ცნობილი პროფესიულ წრეებში, დიდი ავტორიტეტით სარგებლობს მის სკოლაში, მის მუნიციპალიტეტში და ზოგადად კარგი მასწავლებელი. დღეს მართლაც სანთლით არის საძებნი და ძალიან მნიშვნელოვანია, როცა გვყავს ასეთი ადამიანები და დიდი მადლობა რომ დაგვთავთ ის ინტერვიუზე. ქალბატონო ია მზე, პირველ რიგში დიდ მადლობას მოგახსენებთ, რომ გვეწვიეთ, გამოძებნეთ დრო ჩვენი რადიოსთვის და პირველ რიგში მინდა გითხრათ ამ ჯილდოზე ვილაპარაკოთ, რამ განაპირობა თქვენი წარდგენა, ვინ წარგადგინათ და რა მოლოდინები გაქვთ და როგორი ღელვით ელოდებით გადაწყვეტილებას? ღელვით ნამდვილად ველოდები გადაწყვეტილებას. წარმოადგინა სკოლა, ჩემი სკოლის ხელმძღვანელმა ქალბატონმა ილია ჩეხლაძემ, რომელიც მე თვითონ არ ვიცოდი, წარდგენილი რო ვიყავი, ბოლოს გავიგე. შეაფასა ჩემი შრომა, რომელსაც წლების განმავლობაში 23 წელია, 24 წელი შესრულდება აპრილის თვეში, როდესაც რაც ამ სკოლაში მუშაობ და ამდენწლიანი გამოცდილება მაქვს და შეაფასა ჩემი შრომა და დააფასა და ჩემთვის არ უკითხავს, ესე გააკეთა ეს განაცხადი და ბოლოს გავიგე, რომ ვიყავი წარდგენილი ეროვნულ ჯილდოზე. რა ვიცი, ველოდები, ვერ ვიტყვი რომ ველოდები, იმიტომ რომ უამრავი წარმატებული მასწავლებელი ყავს საქართველოს და თუ ვიქნები მათ შორის ერთ-ერთი, რომელიც ამ ჯილდოს დავიმსახურებ, ალბათ კმაყოფილი ვიქნები და თუ არა და რა ვიცი, ვიქნები იმათ შორის, რომელიც ვერ მოხვდებით ალბათ ამ იმაში გამარჯვებულთა სიაში. თუმცა წინასწარ ულოცავ იმათ, ვინც ამ ათეულში მოხვდება და გაიმარჯვებს. მე ვფიქრობ, რომ სერიოზული მოტივაციაა მაინც ის, რომ წარდგენა ხდება და რომ ხართ იმ სიაში, ვინც განიხილება როგორც პრეტენდენტი და ეხლა ეს იმიტომ კი არა რომ მარტო სტიმულია და კარგია ეს ისა წარდგენა. ეს ასე არ ხდება, ხო? ამას თუ წარსული არა აქვს ამ ყველაფერს, აქ თუ არ არის თქვენი შრომა, უამრავი ღამის თევა, უამრავი რამე ჩადებული მოსწავლეში, სკოლაში, ათას პროექტებში, ასე ვერ მოვიდოდით აქამდე ნამდვილად და მინდა რომ ამ გზაზე ვილაპარაკოთ ეხლა. პირველ რიგში მინდა გკითხოთ, თქვენ 2019 წელს თქვენი პროფესიით, საბუნებისმეტყველო პროფესიით, საქართველოს საუკეთესო მასწავლებელი გახდით. ამაზე გვითხარით ეს როგორ იყო, ასე რომ წარჩინება და ჯილდოები თქვენთვის თლად ახალი არ არის, ასე რომ პირველი არ არის, თუმცა თქვენი აღიარება ფასდება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დიახ,. აი მაშინაც ეს კონკურსი, მაშინ იყო კონკურსი, რომელიც თავად გავიარე ყველა საფეხური და ჩვენი სკოლის დირექტორი იმჟამად იყო ქალბატონი ნატო ძიძიგური, რომელმაც ერთ ჩვენი ერთ დღეს დამიძახა და მითხრა, რომ გამოცხადდა საუკეთესო მასწავლებლების კონკურსი და შენ გაქვს ამისი მონაცემები და შესაძლებლობები და შედეგებიც სკოლაში, რომ გააკეთე განაცხადი და მაშინვე სასტიკი უარი ვთქვი. მერე მთხოვა დამირეკა საღამოს დღეს არის ბოლო ვადა და აუცილებლად უნდა გააკეთო განაცხადი. გავაკეთე ერთჩვეულებრივი დირექტორის ხათრით ამის განაცხადი. მივიღე მერე ფოსტაზე მეორე საფეხურზე გადასვლის. მეორე საფეხურის აქტივობაც კიდე დირექტორის ხათრით გავაკეთე და ბოლოს აღმოჩნდა ისე, რომ მოხვდი ათეულში, ჩავედით და ჩემი სახელი და გვარი საუკეთესო მასწავლებელი ბუნებისმეტყველებაში რომ გაჟღერდა, ჩემთვის მართლაც უცხო იყო, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ მე რასაც ვაკეთებ, ეს ჩვეულებრივი ერთ მასწავლებლის მოვალეობაა და ამას ყველა უნდა აკეთებდეს. გავიარე, სანამ იქ თბილისამდე ჩავიდოდი, დასწრება მქონდა, იყვნენ კომისია ჩამოსული, გაკვეთილიც ნახეს, ყველაფერი ნახეს და დაველოდე ერთი ჩვეულებრივი, ნუ იმედების, მცირე იმედებით. და არ ვფიქრობდი, რომ საუკეთესო ბუნებისმეტყველების მასწავლებელი ძალიან ბევრია Facebook ჯგუფებში და იმაში ვადევნებ თვალს მასწავლებლების მუშაობას და ყველაფერს და ვფიქრობდი ერთ ჩვეულებრივი მასწავლებელი ვიყავ, რომელსაც შეიძლება კი არა არ მერგებოდა მეგონა და აღმოჩნდა, რომ იმ ბატონი ბერიკა შუკაკიძე იყო მაშინ მასწავლებელთა სახლის ხელმძღვანელი და ჩემი ლექტორი გახდათ. შეუთვალოთ მოგითქვა ბატონ ბერიკა ძალიან მაგარი კაცი და ბატონ ბერიკასთან ასე უბრალო კონკურსი ვერ გაივლიდა, ნამდვილად ძალიან მაგარი იყო. და როდესაც გაიხსნა კონვერტი და ჩემი სახელი რა დასახელდა და გვარი, ნამდვილად რა ვიცი, იყო ბედნიერება, ნამდვილად იყო ბედნიერება. მაგარია. ეს თვითონ რა მაგარია მთელი რაიონისთვის, სოფლისთვის, როცა ქვეყნის მასშტაბით ყავს სოფელში მასწავლებელი, რომელსაც ქვია მის საქმეში საუკეთესო მასწავლებელი. სკოლისთვის ძალიან დიდი საჩუქარი მგონია ეს. კი, ვაკეთებ, ყველაფერს ვაკეთებ დღემდეც, ახლაც ვაკეთებ და ეს წარდგენაც ნამდვილად ჩემი დირექტორის ქალბატონ ლიას დამსახურება არის, იმიტომ რომ მე არ მიფიქრია ამ ჯილდოზე წარდგენა და ვაკეთებ ჩვეულებრივ, როგორც მასწავლებელი ვასრულებ ჩემს მოვალეობებს. კი ბატონო. და გამოდის ბოლოს ისე, რომ ერთ კონკურსი მოვიგე და ამ კონკურსზე ვერ ვიტყვი წინასწარ რა იქნება. უამრავი რამე გაქვთ გაკეთებული, თქვენ რომ ერთ ჩვეულებრივი მასწავლებლის ცხოვრებას ეძახით, მესმის საერთოდ ჩვეულებრივი ადამიანები არიან როგორც წესი წარმატებული და ესე საუბრობენ და არ მიკვირს თქვენგან ესეთი თავდაბლობა, თუმცა ბევრ რამე გაქვთ გაკეთებული, მე მონიშნული მაქვს რამდენიმე რაღაცა. პირველ რიგში თქვენ ასევე ხართ პედაგოგი, რომელმაც მწვანე დროშა მოუტანეთ და დამაყობთ, ვიცი, ამ ყველაფრით, იმიტომ რომ თქვენ ბიოგრაფიას გადავხედეთ, თქვით, რომ ყველაზე მეტად აი ამაზე მინდა, რომ რაღაცა ესა აპელირებთ ყოველთვის, რომ მწვანე დროშის მფლობელია თქვენი სკოლა თუ კლასი თუ როგორ სკოლა მთლიანად და ეს იყო თქვენი დამსახურება და აი ფასილიტატორი ვიყავი ამ კი ბატონო, რას ნიშნავს ეს მწვანე დროშა? საქართველო გარემოსდაცვითი საერთაშორისო ორგანიზაციის პროექტი იყო ეკოსკოლები საქართველოში ამის პროგრამის ფარგლებში გამოცხადდა კონკურსი და დავრეგისტრირდით ჩვენი სკოლა და ფასილიტატორად დავინიშნე მე და ძირითადად გუნდი ვიყავით, 15 კაციანი გუნდი ვიყავით, სადაც 10 მოსწავლე იყო გაერთიანებული ამ გუნდში და 5 მასწავლებელი და მე სკოლის ხელმძღვანელი ქალბატონი ლიაც იყო, მარტო ეს ჩემი დამსახურება არ იყო, ფასილიტატორი ვიყავი და ფასილიტაციას ვუწევდი, მაგრამ ეს ის პროექტი იყო, რომელიც მოვიგეთ მთელმა გუნდმა და სულ ვამბობ, რომ მოვიგეთ მთელმა გუნდმა და რაღაცნაირად ესეც მეუხერხულება, რომ მაინც მოვიხსენიები, რომ ფასილიტატორობით, ჩემი ფასილიტატორობით მოხდა ამის მოგება. ეს პროექტი არის გარემოსდაცვითი საერთაშორისო ორგანიზაცია ჩეხეთი აფინანსებდა ეკოსკოლები საქართველოში, დავიცვათ საქართველოს სისუფთავე ასეთი ორგანიზაცია და 80 ქვეყანას შორის მსოფლიოში ჩვენ ვართ ერთ-ერთი სკოლა, რომელსაც მწვანე დროშის ტიტული გვაქვს. ბიომრავალფეროვნება იყო ჩვენი თემა და 80 სკოლა თუ 80 ქვეყანა? 80 ქვეყანა და 80 სკოლა, რომელიც მწვანე დროშის მფლობელები გახვდნენ და ერთ-ერთი ჩვენი სკოლა არის. ანუ საქართველოდან თქვენ იყავით? საქართველოს არა, ხუთი სკოლა იყო საქართველოდან. და თქვენ წამოიღეთ. და 80 ქვეყანა და აქედან ერთ-ერთი ჩვენი სკოლა იყო და არ ვიცი, ეს არის მართლაც ჩემი, როგორ ვთქვათ, მიღწევა იმ. გოგონთან ერთად, რა თქმა უნდა, ბოლო შედეგი შარშან დავამთავრე და ამ ზაფხულში მოგვევიდა ეს, რა ქვია, გადაწყვეტილება და გამარჯვების ინფორმაცია, რომ გავიმარჯვეთ ანა და იმ ხუთეულში მოხვდით. არ ეს არის ჩემთვის ყველაფერი. იმიტომ რომ თითქმის მთელი დასავლეთ საქართველო გვქონდა შეწუხებული, ასე ვთქვათ, კარგად ამ სიტყვით. რაიონის მუნიციპალიტეტი გვეხმარებოდა ბატონი ბადრი ბახტაძის დახმარებით, ვანშიც ვიყავით ჩასული, გურიაშიც ვიყავით, მცენარე ბიომრავალფეროვნება იყო ჩვენი თემა და უამრავი მცენარე მოვიტანეთ, გვაჩუქეს, არ ვიცი რა, ანუ მწვანე კუთხე უნდა მოგვეწყო, მოსწავლეთა ჩართულობა იყო, სადაც ეს მერე ვინ ამოწმებდა ამას? ამას ამოწმებდა ისევ ეს ორგანიზაცია. ჩამოდიოდნენ ასე სოფლებში? ანუ ყველაფერ ამ ჩვენს ნამუშევრებს ვაკეთებთ, პორტფოლიო შევქმნით ბოლოში, მათ სკოლის, ანუ მათ Facebook გვერდზე ვაგზავნიდით, დოკუმენტებს ყველას ვაგზავნიდით, ყველა ფოტო, ყველა მასალა, რა ტვირთავდით კი და საჯარო ხდებოდა. ეს იყო საჯარო და მსოფლიოც ხედავდა ამას, იმათ შორის, რაც სხვაგანაც ხდებოდა და მერე შეამოწმეს, პორტფოლიო შეამოწმეს და ამ გადაწყვეტილებით ძალიან ბევრი სკოლები იყო საქართველოდან ჩართული და როგორც მე მაქვს ინფორმაცია, განაცხადი მხოლოდ 33-მა გააკეთა და ხუთი გამარჯვებულ სკოლას შორის ჩემი სკოლა იყო. იმიტომ რომ იმდენად რთული პროცესი იყო, იმდენად შრომატევადი იყო, იმდენად დრო სჭირდებოდა, ფინანსები ჭირდებოდა, ეტყობა ვერ მივიდა ყველა იმამდე, ხო, ეტყობა ვერ მივიდა და ალბათ ყოჩაღები ის 33 სკოლა, რომელმაც გაუძლო ამ ყველაფერს და ბოლო წარმატება, რა თქმა უნდა, ეს ამ ეტაპისთვის ახალი სასწავლო წელი ახლა დაწყებული და წინა ზაფხულში გავიგეთ ამ წარმატების შესახებ, ეს არის ჩემთვის ყველაფერი. აღიარება ამ ეროვნულ ჯილდოს. ეს სადმე მოხდა გაჯილდოება? ჯერ არ მომხდარა, ველოდებით სკოლაში მწვანე ჯილდოს აფრიალებას. ანუ ჯერ არ ჩამოგიტანია. არა, თვითონ ჩამოვლენა ჩამოგვიტანენ. და მერე უნდა ვიმუშაოთ ამ დროშის შესანარჩუნებლად. ეს გარდამავალია? გარდამავალია და კიდევ უნდა შეიძლება სხვა გაიცა სხვამ წაიღოს? კი, შეიძლება წაიღოს და ჩვენ მაინც ვიმუშავებთ. და იმას გააკეთონ ეს დროშა სხვაც კაცო. კი, აი მაგას ვამბობ ზუსტად. ჩვენ იმას რაც დავიწყეთ, გზაში არ მივატოვებთ. წაიღოს სხვა სკოლა, კიდე სხვა სკოლა გახდეს ცნობილი, ის რაც ჩვენ შევქმენით სკოლაში, ის სხვამაც გააკეთოს, ისინი გახდნენ, თუ ვინმეს ჩემი დახმარება დაჭირდება, მათ გვერდით დავდგები, მათაც ჰქონდეთ ეს ტიტული და ჩვენ დროშის გარეშეც გავაგრძელებთ ამ ყველაფრის კეთებას. ჩემი სურვილი ესაა. თუ შევინარჩუნებთ და ვერ შეძლებენ შევინარჩუნებთ, შევეცდებით, მაგრამ მე მაინც იმას მივესალმები, რომ სხვა გახდეს ამ ტიტულის მფლობელი. ქალბატონო თქვენ გარდა ამისა ხართ ინკლუზიური განვითარების კუთხით პედაგოგი, სპეცმასწავლებელი, თავის თავში ეს რას მოიცავს და რამდენად მნიშვნელოვანია განსაკუთრებით სოფლად მცხოვრები მოსახლეობისათვის ასეთი სპეცმასწავლებელი არსებობა. ხო, 2018 წლამდე, 12-დან 18 წლამდე ვიმუშავე ამ კუთხით სპეცმასწავლებელი, ინკლუზიური განათლების კოორდინატორი მე რქვა მანამდე, მერე სპეცმასწავლებელი, ორი წლის წინ გამოცდა ჩავაბარე ახალი დაწყებული ინკლუზიურ სპეცმასწავლებლას გამოცდები და ახლა უკვე აღარ ვმუშაობ, საგანზე გადავედი, იმიტომ რომ საჭიროება ასე გახდა. ინკლუზიური განათლება ბევრს ნიშნავს სკოლისთვის, იმიტომ რომ ყველას შესაძლებლობები უნდა იყოს გათვალისწინებული და ყველა მოსწავლე თანაბრად უნდა იყოს ჩართული. არსებობს მარტო სოფლის სკოლებისთვის არა, ყველა სკოლებისთვის მნიშვნელოვანი თემა ეს, იმიტომ რომ განსაკუთრებული შესაძლებლობების მქონე ადამიანები არსებობენ, ბავშვები არსებობენ, ყოველთვის არსებობდა, მაგრამ ეს ხალხი ჩაკეტილი იყო და აღარ გამოდიოდნენ და ახლა მათ გზა ხსნილი აქვთ სკოლაში და ჩვეულებრივი განვითარების ბავშვებთან ერთად ზის ეს ყველა და ვიმუშავე წლების განმავლობაში და ვფიქრობ, რომ საკმაოდ გავართვი თავი და ახლა მყავს სუსუსუ მოსწავლეები, სპეციალური საჭიროებების მქონე მოსწავლეები, სადაც ჩემი გამოცდილება დიდ ანუ მაძლევს შესაძლებლობას, რომ როგორც საგნის მასწავლებელმა უფრო ადვილად, უფრო ზუსტად, უფრო მიგნებულად რესურსები იქნება თუ საჭიროებები იქნება თუ რამე გავთვალო და მერე მოვარგო კიდევაც საგაკვეთილო პროცესს. ესაა ინკლუზიური განათლება და ვფიქრობ, რომ ყველა მასწავლებელი ამ კუთხით უნდა იყოს ჯერ და მერე პარალელურად უნდა იყოს უფრო სწორად. ინკლუზიასაც უნდა დაეუფლოს და პლუს ამას რო საგანს რა თქმა უნდა დაეუფლოს, იმიტომ რომ სხვაგვარად. ყველას არა აუცილებელი იყოს სპეციალური საჭიროების, ყველა მოსწავლე ინდივიდუალურია და მას მაინც სჭირდება ინდივიდუალური მიდგომები. ბევრს ნიშნავს ჩემი თემა არის, ჩემი საკითხი არის, რა ვიცი, ინკლუზიური განათლება ჩემთვის მნიშვნელოვანია და ყურადსაღებია და რო დავტოვე ეს სფერო, ცოტა თავიდან გამიჭირდა, მაგრამ მაინც მყავს ბავშვები და შეხება მაინც მაქვს აფხაზზე. ქალბატონო ნიამზე, თქვენ როგორც ვიცი, რაღაც საბანაკო ცხოვრებასაც ეწევით სკოლის გარეთ და უშუალოდ ეწყობა რაღაც საზაფხულო ბანაკები. საზაფხულო სკოლა. ხო, საზაფხულო სკოლა, ნუ მაინც სკოლა ხო, ბანაკის ისევე. ასე დავარქვი მე ჩემი დირექციის გადაწყვეტილება. კი ბატონო. ესე იგი, ანუ თქვენ იმის თქმა მინდა, სანამ ამაზე მოგვიყოლებოდით, ეს რა არის, რა საზაფხულო სკოლებია. ზაფხულშიც არ ჩერდებით, ხო? ამის თქმა მინდა, იმიტომ რომ წესით ზაფხული არის პედაგოგისათვის დასვენების პერიოდი, ხო, არ და პედაგოგი მართლა ისე მუშაობს, თავის შუაზე ვერც სადმე ტურიზმით კავდება, ვერც საზღვარგარეთ, ვერც ისვენებს, ვერც იღებს შვებულებას, შემცვლელი თითქმის არ აყავს მისაგანს, განსაკუთრებით თუ დამრიგებელი ხარ ადამიანი და კიდე აი ზაფხულშიც რო იტვირთავთ თავს, მგონი, ანუ თქვენთვის სკოლა როგორც ხვდები არის უკვე ყველაფერი, ამაზე მოგვიანებით ვილაპარაკოთ. ეხლა გვითხარით ამ საზაფხულო სკოლების შესახებ. პირველი საზაფხულო სკოლასთან დაკავშირებით ვიტყვით იმას, რომ ოჯახი მიპროტესტებს ამ ყველაფერს. ხო, აი პრაქტიკულად იმ ზაფხულშიც არ ხართ მათთვის. ხო. და აი ეს იდეა დაიწყო პანდემიის დროს, როდესაც ბავშვები სახლში იყვნენ. და ვიფიქრე, რომ აი ყველა ჩაკეტილი ვიყავით და რა შეიძლებოდა გამეკეთებინა და მოვიფიქრე საზაფხულო სკოლა. და თქვენ ვერ წარმოიდგენთ იმ პერიოდში ბავშვები როგორ იყვნენ ჩართული ამ ყველაფერში. მიგზავნიდნენ დავალებებს, აი სახალისო გავხადე სკოლა როგორ კროსვორდები, ვიქტორინები, კონკურსები, რაღაც მსგავსი რაღაცები, რაღაც საკითხებს, დავალებებს ვაძლევდი. მერე ვიდეოებს წერდნენ, მქონდა თემები, აი მაგალითად ერთი ჩემი დღე ზაფხულში ჩემს სახლში დავუშვათ. ვიდეოებს წერდნენ, კლიპებს აკეთებდნენ, ჰერბარიუმებს აკეთებდნენ, დიორამებს აკეთებდნენ. მათგან მოდიოდა ეს იდეა, ეს ხო არ გავაკეთეთ, ეს ხო არ გავაკეთოთ. უბრალოდ დროის გასაყვანად, სიმართლე გითხრათ, პანდემიის პერიოდში, რომ რაღაცა კავშირი არ გაწყვეტილიყო ჩემსა და ჩემ მოსწავლეებს შორის, იდეა იყო ამ კუთხით. სახალისოც მინდოდა ძალიან ბევრი ვეძებე მაშინ, ბევრი რესურსი თავად შევქმენი, იმიტომ რომ არ არსებობდა ასეთ ბუნების მეტყველებაში მანდამაინც არ არის ხელმისაწვდომი ბევრი რესურსი და იმდენი რებუსები ვაკეთე, კროსვორდები ვაკეთე და ბავშვები კონკურსებში გამოვიწვიე, უფრო საინტერესო რომ ყოფილიყო. თქვენ ვერ წარმოიდგენთ როგორ ვიდეოებს მიგზავნიდნენ. მთელი დღის განმავლობაში რას აკეთებდნენ სახლში, როგორ იყვნენ დაკავებული სოფლის სკოლაა და უფრო როგორ ატარებდნენ ერთ დღეს. და მერე ეს უკვე გაგრძელდა ჩემი სადამრიგებლო კლასით, გადავაგრძელე. როდესაც საკონკურსო კლასია, ეს კონკურსი გვაქვს ჩვენ სტიპენდიის ერთ-ერთი ის არის სტიპენდია არის დაწესებული და ამ კლასს კონკურსი უწევს და ვიფიქრე რომ საგნობრივი ცოდნის გაღრმავების მიზნით თუ მშობლები წამომყვებოდნენ, ბავშვები წამომყვებოდნენ, დირექცია ნებას დამთავრდა ზაფხულში საგანმანათლებლო კუთხით მემუშავა, დავეკითხე ჯერ დირექციას, მერე მშობლებს და მიესალმნენ ამას და ამ კუთხით წავედი და 4 წელია უკვე გადავაგრძელე ჩემს სადამრიგებლო კლასში. და თამაშ-თამაშით, ხალისხალისით. რა მაგარია. იმიტომ რომ არ მინდა რაღაცა საკონკურსოა საგანი უნდა გაიაროს შიდა სასკოლო კონკურსი, მერე იქეთ რესურსები ატარებს ამ იმას კონკურსს და ასე შემოვრჩით 4 წელი კიდე ჩემი კლასთან, მხოლოდ ჩემ კლასთან მქონდა და მინდა აღვნიშნო, რომ საზაფხულო სკოლაში მარტო ჩემი კლასი აღარ იყო. გაჩნდა სურვილი და არ ვიცი, თითქმის დასავლეთ საქართველოს ყველა კუთხიდან მყავდა მოსწავლეები. ბათუმიც იყო, თერჯოლაც იყო, ბაღდათი იყო, ქუთაისი იყო, გურიიდან მყავდა მოსწავლეები, ონლაინ ვიცნობდით ერთმანეთს, სიგელები მშობლისთვისაც ის იყო და ონლაინ ვაქვეყნებდით სიგელებსაც და რა ვიცი, მადლობებსაც, ვიდეოებს, კლიპებს ვაკეთებდი ამათ ნამუშევრებზე, ამათ იმაზე და ამ კუთხით. ახლა რაც საზაფხულო სკოლა მაქვს, უფრო ჩემი ბავშვებისთვის შეფარულად მინდა, რომ რაც ვისწავლებ მთელი წლის განმავლობაში, ეს უფრო გამომტკიცო ზაფხულში. ხო და აი მოსწავლეები რამდენად აქტიურად არიან ჩართული. კი. ყოჩა. და არა ეს ჩემი სურვილი. ეს იყო მათი სურვილი და ეს იყო მშობლების სურვილი. ყოჩა. იმიტომ რომ არა აქვს ამ ყველაფერს საგაკვეთილო ის და ის რომ გადავაგზავნე კროსვორდი ხო იცი ხო მაინც სხვაგვარად ისაა და რებუსები გადავაგზავნე, კროსვორდები გადავაგზავნე, სახალისო აქტივობები რაღაცები გადავაგზავნე და ბავშვები დაინტერესებული იყვნენ და ელოდებოდნენ შეფასებას. ძალიან მაგარია. სად ქონდათ შეცდომა, ხო, მთელი ზაფხული ვიმუშავეთ. ქალბატონო იამიძე, მე ვიცი რომ თქვენ საკმაოდ წარმატებები მიაღწიეთ თქვენ მოსწავლეებთან ერთად ეტალონში, რომელიც არის მართლაც სახალხო პროექტი და არის ჩართული იყო საქართველოს ეროვნული ლამის მთელი სკოლები, საკმაოდ პოპულარული სატელევიზიო გადაცემა იყო. რა ამაზეც რომ მოგვიყვეთ ამ კუთხით რა გამოცდილება იყო? იყო ეტალონში ჩართული იყვნენ და თავიდან მე თვითონ უკურირებდი ამას და მე თვითონ დავსვამდი ბავშვებს, მოვაწყობდით სასკოლო, მერე მშობლებმა გადაიბარეს ეს და იყო ეს პერიოდიც ამ ეტაპშიც არ ვართ ეტალონში ჩართული, მაგრამ იყო ეს პერიოდიც. მინდოდა ჩემი ბავშვები ყველა კონკურსში ყოფილიყვნენ. ევერესტია, ქენქსია, ჩემი მოსწავლეები რაღაც ყველგან და მიაჩვივნენ კიდევაც მშობლები, როდესაც წარმატება ქონდათ და რაღაცას მიაღწიαν, პირველი წელი ჩემი ჩარევა დაჭირდა და მერე თვითონ აკეთებენ ამ ყველაფერს და აქეთ მეუბნებიან, რომ ევერესტია, ქენქსია, კონკურსია ქართული მათემატიკა და ეს უკვე მე არ მჭირდება შეხსენება. თვითონ აკეთებენ ამ ყველაფერს. იმიტომ რომ წარმატება ბავშვისთვის და მშობლისთვისაც არის ძალზე მნიშვნელოვანი. კი ბატონო. და კიდევ, როგორც ვიცი, საკმაოდ კარგად თანამშრომლობთ ხონში არსებული საქართველოს ფსიქოდისპანსერი, რომელიც, რა ვიცი, ზუსტად შეიძლება დასახელებას ვერ ვამბობდე, ბატონი გოჩა, რომელიც ხელმძღვანელობს ამ ორგანიზაციას, ბევრ კარგ საქმესთანაა დაკავშირებული საგანმანათლებლო პროექტებით და როგორც ვიცი, თქვენ სკოლასთანაც აქვთ სტიპენდიის სახით ძალიან სერიოზული შეხებები. ამაზეც რო ვისაუბროთ? კი, როდესაც ჩემი სადამრიგებლო კლასი პირველ კლასში იყო, მაშინ ბატონმა გოჩამ გადაწყვიტა, რომ ამ ნაკადისთვის ყველა პირველკლასელისთვის რაიონში, ვინც მუნიციპალიტეტში ვინც იმყოფება, კონკურსი გამოეცხადებინა და ყოველწლიურად 10-12 წლის განმავლობაში წარმატებულ მუნიციპალიტეტში წარმატებულ 10 მოსწავლეს დააფინანსებდა, სტიპენდიას გადაუხდიდა ყოველ თვეში გარკვეულ თანხას და მერე კიდე შეპირდა 12 წლის მერე რაღაც აქვს კიდე სიურპრიზები და ჩემი სადამრიგებლო კლასი ამ კუთხით ძალიან წარმატებული აღმოჩნდა. გავიზადეთ რაოდენობრივად, 12 მოსწავლე ყავს სულ, 12-დან 3 სტიპენდიის მფლობელი ყავს რაიონში. იმ 10 მოსწავლეს შორის სამი ჩემი სკოლის მეოთხე კლასელია. ოჩახ. 12 ბავშვიდან მინდა ხაზგასმით აღვნიშნო. სოფელია მცირერიცხოვანი კლასი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ კარგი მასწავლებელი მე თქვენ ის რაც გეტყობათ ეხლა და ის რაც ვიცი რომ ნამდვილად კარგი მასწავლებელი ხართ, მაგრამ მაინც კარგი მასწავლებელი ფასდება მოსწავლეებით. თუ მოსწავლეები არ ყავს კარგი, ხო აი ხო გერქვას მარტო კარგი მასწავლებელი, მე მგონი ეხლა წარმატება არ ქვია. კი, ყველა კონკურსი, არ ვიცი, ჩემთვის არის არ ხელვის ღელვა კი არა და რა ქვია არ ვიცი ამას და ეს მარტო ჩემი მიღწევა არ არის სტიპენდიასთან დაკავშირებით, საუკეთესო მასწავლებლები მყავს, რომლებიც ქართული მათემატიკა, სკოლის დირექცია ჩვენ გვერდით დგას და ყველაფერს ვაკეთებთ იმის, რომ იმ ბავშვებმა მოხვდიათ და კარგო. უნდა გავიზარდოთ, ანუ პირველ კლასში მყავდა ერთი, მერე ორი, მესამეში სამი და წელს აუცილებლად ოთხი უნდა გავხდეთ მეოთხე კლასელები. სტიპენდიანტი გახდეს ოთხი, ასეც იქნება, იმიტომ რომ რაიონის 10-დან ჩვენ უნდა ვიყოთ ოთხი. ქალბატონო იამიძე, ასევე უნდა გკითხოთ კიდევ, რომ იმდენ პროექტებში ხართ და იმდენი ჯერჯერობით რაც დავიწყეთ გადაცემა, ვერ მოვახერხეთ თქვენი პიროვნულ რენომეზე გველაპარაკა, სულ თქვენ წარმატებებზე ვსაუბრობთ და ძალიან კაია. მე ვიცი რომ ძალიან კარგი პრაქტიკაა ხონის სათემო ცენტრთან თანამშრომლობის, განსაკუთრებით ჩვენი ფსიქოლოგი ქალბატონი ლალი ნაკაშიძე. ქალბატონი ლალი გახლავთ პროფესიულ წრეებში საკმაოდ აღიარებული და კარგი ფსიქოლოგი და ჩვენ გვაქვს ის შესაძლებლობა, რომ დემთა დასახლებაში ბევრს მოემსახუროს, სრულიად უსასყიდლოდ, რომელსაც პროექტი ანაზღაურებს ამ ხარჯებს და ქალბატონი ლალი ხშირად არის აქ ხონში. და მე როგორც გავიგე, რომ ასევე თქვენ თანამშრომლობთ რაღაც პროექტებით, ამაზეც რომ მოგვიყვეთ. კი. ბუნებისმეტყველებასთან ერთად მე და საზოგადოების მასწავლებელიც ვარ და იდეა გამიჩნდა, რომ ბულინგი თემა ზოგადად და კიბერბულინგი არც ისეთი თემა არა, უფრო აქტიური თემაა და აქტუალური საკითხია და შორს არ არის ნამდვილად ჩვენ სამწუხაროდ ჩვენი მგელი. პატარები იყვნენ მეოთხე კლასელები, მაგრამ ყოველ შემთხვევისთვის საჭირო თემა იყო და დავიწყეთ მშობელთა ჩართულობით პროექტი გავაკეთეთ და მერე სკოლის დირექტორმა ქალბატონმა ლიამ ითხრა, რომ ფსიქოლოგი თუ აქტივობები როცა შევთავაზე და უთხარი, რომ ეს აქტივობები მაგ ეს შინაგან საქმეთა სამინისტროს რაიონული წარმომადგენლები მინდა, ფსიქოლოგიც მინჭირდება მე ვუთხარი ერთ-ერთი აქტივობაში და მან მითხრა, რომ ჩვენ ხონის სათემო თემში მე მგონი ქალბატონ ელისოს დაუკავშირდა და კი აქ ვართ ჩვენ და ასე აღმოვჩნდით ქალბატონ ლალისთან, მოვიწვიეთ სკოლაში გვყავდა მშობელთა ჩართულობა იყო მოსწავლეები და ძალიან საინტერესო შეხვედრა გვქონდა, საჭირო ამავდროულად ბულინგთან დაკავშირებით და კიბერბულინგთან დაკავშირებით. არ ვიცი რამდენ ხანს საათს გაგრძელდა, მართლა საინტერესო შეხვედრა იყო და მადლობა ამისთვის ქალბატონ ლალის და თქვენს ცენტრს. ქალბატონო იანუზე, ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. პრაქტიკულად ვერ ამოვწურეთ მთელი გადაცემა თქვენ წარმატებებზე საუბარი და ეს ძალიან კარგია. ეს ყოველთვის ვამბობ, ეს იმხელა საჩუქარია ქვეყნისთვის და მით უმეტეს მაინც ახლა რეგიონი ქვია ხო, მაინც კი რეგიონი ვარ თბილისაკენ. რეგიონი ვარ და სოფლის სკოლა ვარ. ხო, თბილის გარეთ უფრო ნაკლებია ეს ხელშასახეობა, მეტი სიკეთე მიიღოს მოსწავლემ და ეს რო ახლა თქვენიერი პედაგოგი სკოლას და სოფელს ყავს არის ძალიან მაგარი. მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ ამისათვის და ჯილდოზე რომელზეც თქვენ წარდგენილი ხართ 27 ოქტომბერსა, მასწავლებლის დღეა ხო, საერთაშორისო დღეა თუ ქართული, ხო, ეროვნული დღეა, ქართული დღეა მასწავლებელთა და მინდა რომ როგორც გამარჯვებული მასწავლებელი კიდე დაგპატიჟოთ რადიოში და ამაზე მერე ვესაუბროთ ჩვენს მსმენელებს. ძალიან დიდი მადლობა, მე მინდა რადიო მსმენელებს შევახსენო, ჩემი გადაცემის სტუმარი გახდათ გალაქტიონ ტაბიძის სახელობის სოფელ ივანდიდის საჯარო სკოლის ბუნებისმეტყველების წამყვანი მასწავლებელი ქალბატონი იამზე ფანცულაია. დიდი მადლობა ქალბატონო იამზე. დიდი მადლობა გაიხარეთ თქვენს მოწვევისთვის.